ეს რა ქენით ბიჭო, ჰა? რა ქენით ესა? რასა გავდით გუშინ? ჰა? გადასაყენებელი Windows-ები რო იყავით ორივენი. კოლას ყოლა იქნება ბიჭო? კოლასი კაცო. ყველა სოციალურ ქსელში არა იყო გამოდებული ვიდეოები, შეხედეთ, მიხო თითი ლოკაშვილის პიარი რა დღეშიაო, კაცო. ბიჭო, მაგისა ყოლა იქნება ეგ? კარგი მიჩათალახებული ეგა. რა გინდათ რათ მიკეთებთ ამასა? გაგვიჩენი შენ ბოზის კუა ვუიდო. მე არ ვიცი რა კუა გაგორდაო? შაჭამათვინი თავისი ტექსტებითა. რა გინდოდა რას ამბობდი? გაგვიჩენი შენ ბოზის კუა ვორდა. აჰა, კიდე. მოკლედთა რა. ეხლა მამიგდეთ ყურე, კარგად. მაგის საყოლა არ იქნება. ეგა იმოდენას ასვავს, ბიჭო, მთელი კახეთი ვერ ათრობს, კაცო. გამაიხედე შენა აქეთ, უყურე როგორ მიყურებს, ეგ თავის ცისფერი თვალებითა. ვერ მამთაფლამ. ბიჭო, ერთხელ ხუთტონიანი ვინავოზი მანქანა გაფუჭდა. ხო და დატოვეს ეგა იქა, რომ არავინ მაიპაროსო ღვინო. დილა რომ მივიდნენ, ხუთტონიანში აი ეგრე იყო დარჩენილი, გამაიხედე, აი ეგრე. ეგ არ დაოდიანი ვედრითას თვალდა. ყველაფერს გამოვასწორებთ ბატონო მიხეილ, გასაგებია ყველაფერი, გასაგებია არჩევნები თედოს წასაგებია, ხელფასი ასაღებია. ეხლა ვერ გავიგე ის ეხა რა ქა გიშპოეტა ესა. ან რა ხელფასებს ითხოვთ, რა ხელფასო რა გააკეთე თვითონ. მაცხუნე ბიჭო ნერვიულობით. მამინდო ბანქა ხელფასები. მოკლეთა. მაიხედეთ ეხლა ორივე მაქეთა. მე მიყურე, ჯო, აქა-იქ არ იყურები შენა. ეხლა ჩაეწერამთ ვიდეოსა და იტყვით რომა მიხომ არაფერი არ იცოდა, ჩვენ დავძეხითო ჯორები ვითო და მაიხდით ბოდიშსა. ეგ ჩვენს პროფესიონალიზმს დაარტყავს მიხოს ვერ ნაცვალე. ჰა, პროფესიონალიზმს დაარტყო, იჯობია, ვიდრე შენ ჩაგადო ეხლა თავში. ნუ ცხარობთ ბატონო მიხო, თედოს ხმებს ავახევთ და სკანდალშიც გავახვევთ. და ეხლა კიდენა აქედან დაახვევთ. ეგე? მოგასვი მეცა. ამინდო მაქა იგავარა. არა და პირიქით იყო ბატონო მიხო მოფიქრებული. როგორ? როგორ და მაგის ვიდეო უნდა ენახა ხალხს ნამდვილად და პოლიტიკურ უდარს დავარტყავდით თედოს შიგ კუდის თავში. როგორ შავცდი რა? ე გული მტკივა როგორ შავცდი თქვენში. ა? გამამღევი ეხლა სახლამდე, ხმა მაინც გაიწყვიტეო. მოკლედ არ მაინტერესებს რა. ეხლა ჩაწერთ მაგ ვიდეოსა. გამიგე შენა? ხო და ჩემმა თვალებმა აღარ აგნახოთ. მარტო საბოდიშო ვიდეოში, ეგ არის და ეგა. და დაახვიეთ გუნდიდანა. მე თქვენი ნერვები არა მაქვს. ისედაც ამოდენა საქმე მაქვს. აღარც ვიცი, რა დროს უნდა გავაბრაზე, რა დროს უნდა დამშვიდდე. რას ამოდექი შენ ამანდა? საით იღება ეს შობეძახი ეს? ისა ვერ დაგვემართა კაი ამბავი მოგელი ბატონო, ახლა გვეტირა პატრონო. ტიტუჩკი ცოტა. რა დაგვემართა ეს რა? მიყურე ახალი გამოწველილი ძროხასავით ახლა. ეგია ბიჭო, მაგარი ვარ მაშინა დავათრობ და ასე ვიზამ და ისე ვიზამო. შეხედე როგორ შემომიტრიან ამ უნამუსო მამან. მაგას მე კიდე შენებობდი შენ. მერე შენ ოჯახაშენებულო თუ ამბობდი მაგას ვერ გამაჩერე და გამაკავე? კარგი პარმენ, ახლა მაგას რაღა ეშველება და მე ვიცი როგორ მოვიქცეთ. მიდი შენ ბატონ მიხოსთან და ბოდიში უთხარი. და რა უთხარი იცი? მოგელი მანია არაფერ შუაში ათქო და აპატიე თქო. შენ დაგელოცა კენწალი, ბიჭო. ხო. შენ აუ რა ნიჭიერი კაცი ხარ და ჭკვიანი. ბარემ ბოდიშის ვიდეოს ხო არ ჩავწერო მარტო მე და გაგიმარტივო ცხოვრება მთლად. არ არის ცუდი აზრი, პარმენს ვენაცვალი, არ არის ცუდი აზრი. მიყვარს მე ჭკვიანი პარტნიორები თან პოლიტიკურ ასპარეზობაში. შენი კბენა მაკლია ახლა კიდე მე, შენი კბენა მაკლია, ისედაც დაკმენილი ვარ. მოიფიქრე პარმენ რამე. ბიჭო, მეგრელი მე ვარ და სხარტი გონება მაქვს და კიდე მე მოვიფიქრო რამეა გამოსავალი. ბიჭო, მე მეგრელი კი ვარ მე, მაგრამ ბრუს ვილისი კი არა ვარ კაცო. მე ვიცი მე მოფიქრებები. გაჩედი ბიჭო ერთი. რაო აბა, ჩაწერე ეთ ვიდეო. დედა ბიჭო, ვიდეო ვის გაახსენე და ვიდეო რო მქონდა ჩასაწერი. ხო და მე გახსენებთ ეხლა და მიდი და ჩაწერეთ, უნდა დავრწმუნდე მეჩქარება რომ მამაჩემის დავალებას ასრულებთ. მიდი. ზუსტად ახლა ვფიქრობდი ჩვენ ტექსტზე. ბოდიშის ნაწილი მოფიქრებული გვაქვს. მაგრამ ბატონი მიხო მინდა გამოჩნდეს კარგად, განსაკუთრებულად კარგად. და ამ დღეებში დავასრულებთ ჩვენ ტექსტზე მუშაობას. რა ამ დღეებში მოიფიქრებთ? ეხლავე უნდა ჩაწეროთ. არა, ახლა ვერ ჩავწერთ. რატო? იმიტომ რომ ჯერ ტექსტი არა გვაქვს მოფიქრებული კარგად. და მერე კიდე ტელეფონი დამიჯდა. ახლა დაждდა მაინდა-მაინც. ბიჭო, ჩემი არ არის დამჯდარი, მაგრამ რა გინდა ხარისხია, იმნაირი გინდა ამით გადაგიღია, გინდა ფარიანი ნოკიით. არა, აქ აზრი. არა უშავს. ჩემი იღებს კარგად, მე გადაგიღებთ. მიდით აბა ეხლა. შენ გედაცვალე ჩემო დაია რა არ იცი, მე ვიდეოში ვერ გამოვჩნდები, მევალეები დამსდევენ და მე ლ მაქვს ძალიან რბილი ლ და ცუდად გამოჩნდება ვიდეოში. ბოდიში ბატონო მიხო. აი ეგ ლ სად არის? ლ არ არის? მოგელი? ჰა, ეხლა თორე დაურეკე მიხოს, მიდი. შენ გედაცვალე ერთი სამი წუთი მაინც მოგვეცი დრო. ხუთი. რა? ხუთი ვთქვი? ხო. ოთხი იყოს. ოთხი წუთში ამოგვივა პარმენს ვენაცვალე. ყველყოფა ყველამდე. კაი, გელოდებით. აბა რა ქენ, ჩახვდით ხალხს და. მე ადრეში ხართ თქვენ აქ, ჰა? კუდრებო, რა ქენით, მოაგროვეთ ხალხი? რატო ვართ კუდრები? იცი რომ მოდენა ხალხი მოვაგროვეთ? ტეო არ იყო ჟმოტი ზაურას მაღაზიაში. ბანელო, ჟმოტი ზაურას მაღაზიაში სუათი კაცი ეტევა. ერთი კაცი ეკლდა არ ეცვალა ზაურას ბიჭსა და ეგეც იქნება, ო? აი დიდასა რა. ბიჭო, ეხლა წადით სოფლებში, გაიგე? და შახვდით სულ ყველასა. ო. მააგროვეთ რა. ვისთანა კაცო? ვისთანა და ვითანა? ხალხთანა ბიჭო, ხალხთანა. ხალხმა უნდა მომცეს ხმა. ვი უფრო არ მოგცემს, ჰა? შენ ეხლა ხმასა, კაცო, ხმასა, ო, იცინი ეხლა იგე რა, ნებრეჟნათა. ესე იგი, ყველაფერი კარგად იყოს და აი მართლა ვირივით უნდა უყვიროთ თედოსა. მა. მიდი აბა იღე ეხლა სია გამაგებინე ვინ აქ რა ქენით როგორ სად აი რა არის კაცო. ა, აი ეს პისოკი. ჯო, როდი გამელოტდი შენა ეგრე კაცო? არ ჯოჯო. აა მიდი კაცო. აა, ნაზა. ხიტანი 30 კაცი, ნაღდი. უეჭველი. შიბლიანი 20 კაცი, შეიძლება 25-ცა. ხო? მაშ კურდღელაური 15 და ჩაილური კიდე აგე 10. აა 12. აი, გაიოზას ბიჭი თუ ჩამოვიდა არა აჯარიდანა, ეგეცა იმ შემთხვევაში. 13. ო. მე არ გამგო ეგრე არა. ხო აი მოდენა ხალხი მოვიდა მართლა დავლევ ჩვენ და ჩაილურის წყალსა. რაღაცაა მოსაფიქრებელი. მოკლედ ჰა, გაიხედეთ აქეთ. წადით ეხლა იმ ხალხთანა და უთხარით მიხო პურმანსა კისრულობს, თქო, გაიგე, როგორც მაიგებს მაშინვე თქო. მართლა. ხო, ღვინო ჩემი იქნება, ვიღაცისას კი არ დავალეინებ. მაგით დედა ვატირე მაგისი, ამოდენა აჭამო, ასვა, პატივისცე, მიდგე, მოიდგე და მაინც აი ყოყმანობდეს ეხლა ხმიმოცემაზე. არა ძმაო, აი ქვეყნის წელში გამართვა არ უნდათ, არა? ნუ თუ აქ ხართ კიდე ნუ გავაგიჟეთ თქვენა კაცო. ჩააყოლეთ დროზე. ხო, ეხლა. მიდი ჰა, ყიტანის ბირჟაზე მიდი აუცილებლათა. ხო. როგორი რთულია პოლიტიკა. რა ჭირის უფალივით მამჯდომი ხარ კაცო თავთან, გული გამისკდა. ირავე არ მეძინება მაყიდე დავატირე კი მინდა ძილი, მაგრამ არჩევნები ერთი დღე დარჩა და მენერვიულება მაინცა. აბა რო ხრინავდი, ის ვინ იყო? ეგ ხრინვა იყო ქალო. ეგ იყო დარდიანი ოხრა. რო არა ხრინავდი მაშინ სად იყავი? რო არა ხრინავდი ეტყობა მაშინ მეძინა რა ვიცი. აკენაღლება რა. ქმარი წააგებს, მამა იგებს. ეგ არის დაზღვეული ხარ. რას ამბობ, ჯო? რა დაზღვეული? იცი როგორ ავნერვიულობ შენზე? ხო? ა? კარგი, მიდი, მიდი. საჭმელი გააკეთე, რამე გამიმზადე, ამომრჩეველ უნდა შევხვდე და ცოტა ფორმაში ვიყო, მოიდე ჭანძე. ხო, კარგი, ხო, გაგიმზადე. მაგრამ მიხო, თუ ნერვიულობ, ჯო, ეს საჭმელი როგორ გახსენდება? მე მაგალითად არა, ვარიანტი არ არის, მიხო, თუ რამეზე ვდარდობ, საჭმელი არ გამახსენდება, აი ლუკმა არ გადამდის ხელში, ო. აპაპაპა. აპაპაპა. მაი ბებია ჩემის ქელექში. ოთხი გობი შილაფლავი რო გადაუშვი, საერთოდ ფეხებზე გეკიდა საწყალი მარობა, ბო არა? მე ახლა გაიხსენა ამანაც რა. გამიხსენე კი არა ეგრეა. მიდი გამზადე რამე. ეს ეთო სადღა დაიკარგა კაცო რო აღარც აი რეკამს. აღარც არ რეკა, მაგანაც როგორ კაც საქმე აი ამ დროს ეხლა ხელიდან გამოცლა იქნება. მამაზე არ უნდა ინერვიულო იმაგან კაცო. გამაგებინე, მაგრამ შენ არ გამცეკა. მაგრამ არა. მე იმაზე უფრო ნერვიულობ, დედა შენს უფრო გავ, თქვენი დედა კი მო ყველასი. არა, მიხო, მაგან იცი რა თქვა? კლასელები ვაპირებთო ქეიფსაო. ხო და გამოჩნდება კაცო იქამდე ეგ მაიმუნი ეგ კაცო. მარო. ადე მიდი რამე გამაზადე თურმე. გაგაკლასელებ თქვენა ეხლა მე რა. გამეხვია აქ ტორმასად. ვახ, მაგიდე დავატირე, სად ყვავილობ ხოლმე ბიჭო, ასეთ ადგილებს, კაცო, ვა. კონსპირაციულ ადგილებ ვარჩევ ხოლმე ჩვენი შეხვედრისთვის. როგორაციულ? კონსპირა. რა ეს რა ბოდავს კაცო. ნახე? აბა უყურე. მოგეწონება რა დღეში ჩავაგდები ხო მიკო. თუ არა თუ ესენი არიან დეპუტატობის კანდიდატი მიხეილ პიარი. აბა ესენი რა მიმომგებები არიან ბიჭო. აბა უყურე. არა ვარ მაგარი. კიდე გაი ბიჭო. ძლივ გამოვასწარი ვერზე მეტია. მიყურე რა, მიყურე. რა მოვიდათ ამათა, რას იღებთ? ისე რო დაგწეოდა მემრე რაღა მეშველებოდა. ამ ხელა არჩევნებში მარტო გავრჩებოდი. შენ ჩათრაღო შენა შენ არჩევნებზე ფიქრობ და ჩემ ჯანმრთელობაზე არა, ხო? შენ ჯანმრთელობა აი არაფერი ემუქრება, მყარია. არჩევნები კიდე ძალიან სენსიტიური თემაა, გენაცვალე. რა სიტიური? სენსიტივ. რა სიტყვებს ამბობ შენა? ეტყობა მართლა დეპუტატობა გინდა შენა, ხო იცი? აბუ ეტო, მინდა, მა არ მინდა, მაგრამ ეგ მაგ ვიდეოთი როგორ მოვიგო არჩევნები? რა თუ ვერ მოიგებ რა? ვერ ახედავ რამდენი კომენტარებია აქ? თანა სულ აგინებენ მიხოსა და თავის ხალხსა. მამისმინე ბიჭო? ხო. ეგენი არიან ახალგაზრდები, გენაცვალე. არასრულწლოვანები არიან ეგენი. მე მჭირდება ზრდასრული ამომრჩეველი, ხმიმიცემის უფლება რო აქვს. ეგა კიდე სულ სხვა სეგმენტია. რა სიტყვები მელაპარაკები კაცო? გაწყენინე რამე კაცო, თუ რა არის? არა ბიჭო, რა მაწყენინე, მაგრამ მე მჭირდება ნაღდი ამომრჩეველი. რა იქენ ეხლა, აბა მააქუჩე ხალხი, ვის ავხვდებით, სად ავხვდებით, დაალაგე ეგ საკითხი. ხო შიარად არის ყველაფერი. და თუ ანთებში მიმყავ ხარ ეხლა. იქ გელოდებიან. ხო და ყველაფერი კარგად არის, ჩახუჭუჭებულია. მარტო და თუ ანთებში? პირველათა მანდა. ხო. ჩამოწერილი მაქვს აქ სპისოკი. ხო და მერე სხვა იმეებზეც ამყავს დაბარებული, რა ქვია იმას კაცო? ლოკაცია. რა კაცია კაცო? რეებს მელაპარაკები შენა ვერ გავიგე ვა. კარგი ხო, კარგი. მთავარია რომ ეხლა ხალხი მააქუჩო ბლომად. ხო. და მივხედოთ საქმე. მივხედოთ. კარგი. აბა კარგად იყავი. დათუნანელებო, ჯიგრებო, კარგო ხალხო, ქართველებო, კახელებო, თქვენ გენაცვალეთ მე. როგორი იყო? ხო და მიხარია რომ მობრძანდით. ერთი თხოვნა მექნება. მიხო რომ მოვა და ილაპარაკებს, რასაც იტყვით დაუკრავთ დაშსა. გაიგებთ! გაიგებთ, ვერ გაიგებთ, მაინც დაუკრავთ დაშსა. ო. მოგეწონებათ, არ მოგეწონებათ, დაიცხეთ დაში. ჭკვიანურს იტყვის თუ არა ჭკვიანურს, მაინც დაში. აგე? მოდი. მიესალმეთ დეპუტატობის კანდიდატსა მიხეილ თითიოკაშვილი. აქეთ მობრძანეთ ბატონო მიხეილ. გამარჯობათ ხალხო! ჩემო ერთგულო ამომრჩეველო! ხვალა არის არჩევანები, გაიგეთ თქვენა. მადლობა, ო! და ყველასა გააზრებული უნდა გქონდეს, რას ვაკეთებთ ხვალა, ეგ არის. რაოდენ მნიშვნელოვანია ეს არჩევნები და რის წინაშე ვდგავართ საერთოთა. ჩემებო, თანასოფლელებო, ერთგულებო, კარგებო, კეთილებო, არა კაცო, სხვა რამეს ვიძახდი რა მოგივიდა შენ. აბა, თქვენ გენაცვალეთ ხალხო, მე მოვდივარ ჩემი ოჯახის შვილობითა. რომა თქვენი პრობლემები შავატხელო, გაიგე? რომ შავატხელო. ო და ჯიმები და მუცლები კიდე და დავისქენოთ ყველა ერთად, მაგით ეგ მახინე. კაი ვსვათ, კაი ვჭამოთ და გავახუროთ ეს დარჩენილი სოფელი. მა? ო. ხვალ არჩევნებია და აბა თქვენ იცით, გაიგე? გამითენეთ, მადლობა, მადლობა, გამითენეთ ძეგა ბედნიერი დღე. რა მე რა ამბავია? შაუღუდე, ქვა შაუღუდე, ჯიჯო მეძაღლ, მე უნდა გითხრა ეგ რა. ო, ეგრე. ო, ეგრე, კარათა. დაიწყებ აი ეგედან გამყარება, გამყარებ მთელი დეპუტატობის დროი ყველაფერი. იმაი ამბობდი, გამითენებთ, ოქრო ბაბუშკა გენაცვალოს ჩემი თავი. კაი დღესა შენ გენაცვალე, მეც გაგითენებ კაი დღესა. მა. კაი ამოზელი გრობიო თქვენი, კაი შოთები და პური თქვენი, ღვინო კიდე ჩვენისა. მაგრამ არა ბიჭო. მოკლედ, ვინ ჩემ გარდა შემოიხაზა ამ სხვასა? იმე მოგკითხეთ მერე რა გიყოთ ეხლა მე ეხლა ვეღარ ვიდა. ვიც მიხოს არ მისცემს ხმას არა, იმას აიცავი. აი ეგრე ჩქარობს ყველაფერს საკაცო. არ არის საჭირო გააჩუმე ენა. აჰა, მოკლედ ძალიან მონდომებული ვყავ ესა. მოკლედ ხალხო, ეხლა მე სახვეწნი. აქეთ მაიხედე გენაცვლე. სახვეწნი არაფერი არა მაქვს მე, გაიგე? საერთოდ არა მაქვს სახვეწნი. არა აქვს. გიცნობ, მიცნობ. მამცემ ხმასა მამცემ, თუ არა და აბა სხვა რა იქნება ეხლა რა, ეგრეა. აბა, თქვენი იმედი მქონდე? მარაგო, მარაგო, აბა, ტაში, ტაში! აი ტაში! დროებითა ხალხო! წამაიღეთ ესა ო, ო, მა. აბა თქვენ იცით ხალხო. დაიცა კაცო, არ დაიშალოთ, არ დაიშალოთ, უკეთესი კაცი მოდის, უკეთესი. მიიხო ტყუილები გუდა. კაცი, რომელისა ოთხ ოჯახს არჩენდა. ისა თქვენ ვერ მოხედავთ და გარჩენთ კაცო. თედოზე მაქვს ლაპარაკი ყარაბუღაშვილზე. ო, ხუთი წუთიცა და მოვა აგე რა, წუთი წუთზე და მაგასა ტაში უყვარს, გაიგეთ? აბა დავცხეთ ტაში. ხო, კაი მაშინ სანამ რო არ მაიწყინოთ ერთ კაი ანეკდოტს მოგიყვებით. ისა იცი ითქვენ მიხო რო დელტაპლანი ის გონია რა ქვია გარეული ფრინველი და თოფი დავეციო ძლივს დავაგდებინე მკვდარი კაციო. არ იცით? ხო, მიხოსა გონია დელტაპლანი გარეული ფრინველი, ხო და ერთი ამბოი დავაცალეო და მკვდარი კაცი ძლივ დავაგდებინე მაგიდე დავატინეო. აი. ხო, რავი, მე რომ მომიყვნენ ბევრი ვიცი ნე და რავი, ხო რა. დედი, ეგე მამა. რა არ ხეინა გძინავს შენ შობეძაღლო? არ ჩვენები, შენა გაქვს თუ მე? ბიჭს ნუ მიშინებ, წესიერად ელაპარაკე. ესა ეხლა სიზმარია თუ რეალობა? სიზმარე არის შენი არჩევნებში გამარჯვება. რეალობა შანსი არა გაქვს, წინასწარ გაფრთხილებ. რეებს ეუბნები ბიჭსა, ჰა? გულს რათ უკლავ? ხმის მიცემა ელექტრონული რო გახდა, ბიულეტენები აღარ მოაქვთ აქა. ამიტომ იქაურების იმედი ნუ გექნება. და მე არც ცოცხლების იმედი არ უნდა მქონდე? ვიცი შედეგები, უკვე წაგებული გაქვს. საიდან იცი? შენა შვილო. ცოტა დაცურებული ხო არა გაქვს? იქა წყდება ყველაფერი ზევით. მეც არა ვთქვი, ზემოთა წყდებაო რო ამბობდნენ, სულ მეგონა მთავრობასა გულისხმობდნენ და ეგე თურმე რა ყოფილა. მოკლედ შენა, ეხლა უნდა შეურიგდე წაგებას, შეურიგდე მიხოსა და გააგდე რომ კაცური ცხოვრება. რეებს ეუბნები ბიჭსა, ჰა? ეთერ ძალიან გთხოვ, არჩევნებზე მაღლა ოჯახი დააყენე. მე მეც დავაყენო? შენ ჯერ დააყენე და მერე რაც გითხარი ის გააკეთე. გავიგე ხო? ანუ რა გამოდის? რომ მეცა უნდა შეურიგდე მიხოსა? ხო, უნდა შეურიგდე. რო არ დაგიჯერო? არ დამიჯერებ და ჩაგიბავ დეპოს ვაგონებითა და წაგიყვან ატაში. ვაიმე დედი! ვაიმე ნეტა გამაგებინა. ეხლა ვარ სიზმარში თუ წეღან ვიყავ სიზმარში. ალო, დედი! სიზმარში ვარ თუ ცხადში? ჰა? რა იყო? რა იყო და გოგია მესიზმრა თავი ეგზიტ პოლებით. ხედავ შენა, ორივეს ჩაგვერთო იქიდანა. შენც აინახე? ო, ვნახე. აქ იყო მეხი კიდე ეცეს. და რაო, შენა რა გითხრა? რაო და წაგებული გაქვს არჩევნებიო. და აღიარეო. უიმე, მეც ზუსტად ეგრე მითხრა. კარგი რა, შენც ეგრე გითხრა კაცო. საიდან იცის მაგან რა, ცესკოი თავმჯდომარე დეესიზმრა თუ საიდან იცის ერთი? კაცო, აკი აგიხსნა კაცმა. აქაც ყდებაო ყველაფერიო, არ უსმენდი? ო, გამახსენდა. ყურადღებით უნდა უსმინო მამასა. თუ ყველაფერი ესმის და ხედავს, გამოდის რომ გვისმენს და მაიტა სახლში მოვალ და იქ დეგელაპარაკები არ აჯობია? ვაიმე, რა უტვინო მყე ხარ შვილო, მაგრამ მოდი, მამა შენი შვილო ყველგან გვისმენს და ყველგან არის. ვაიმე რა, ჩემ და თავად კიდე პოლიტიკაში წამსვლელს პატრონი რა. შენთან ბოდიში, ხო, კარგი მოვალ. მე რა. ვა, ხო ვერ გავუკეთე ჩანგალი. გემრიელად მიირთვი გინაცვალე მიხო, მიირთვი. ო, ჭამ რა. ნეტა რა სუზამ დღისა, ჰა? მოიგებ თუ წავაგებ? რა მოიგებ, კაცო, დედო ხო არ მაიგებს მაშა რა. აი ჩაი მიაყოლე გენაცვალე, ყელზე არ დაგადგეს, მიდი მიირთვი ჩაი. ო, ზო. არა დავჭი. რამე ხო არ ჩამიყარე შენ? უიმე, მა რომ ამზადა ყველაფერი. ხო. მე მოგიმზადე ყველაფერი, კაცო. მოიგებ ეხლა მა რას იზამ მიხო, მაგრამ შენ რაღაცა ეხლა ცუდად ჩამოგტირი სვიმპირი, ხო იცი? ხო არა ფიქრობ რომ მე წავაგებ და ვერ მოიგებ. იმე. მოიგებ მეთქია კი გეუბნები, მაგრამ აი ბალღი ისევ არა ჩან, კაცო. მაგა კიდე ვერ გავიგე რა უდროოდ რო ცის ხოლმე ეგეთი რაღაცეები რა. მაიმუნი ეგა. ო. ხო კარგი. გავიგეთ რომ მამას არ აძლევს ხმასა. მაგრამ ქვეყანასა კაცო, არ უნდა მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა. არ უნდა მამა, არ უნდა. მშვიდობაი ხო უნდა მიცეს ხმა, კაცო. მე ყოჩაღ მიხო, რა კარგი შეფასება მიეცი გენაცვალე შენა. ეს ხო არ მეკაიფება რა ვქნა. ვინმე მეც მაგას არ ვამბობ. აი ეხლა მამის გვერდით არ უნდა იყოს ეხლა შვილი, ა? შენ ხო კარგათა ხარ. მე კარგათა ვარ შვილო. თქვენ იყავით კარგათა, მე რა საკითხავი ვარ, თქვენ გენაცვალეთ თქვენა. დაიცა. ეხლა მან მე მეჩვენა თუ მე მებლანდა გენაცვალეო რო თქვა. ნუ არა, ეგრე თქვა, გენაცვალეო. კარგი მაქვს ესე იგი მოლი, რაღაცა გაქვს ჩაფიქრებული შენ. კარგი კაცო, ნუ იცი ხოლმე ეგრე რა, ჩაფიქრებული არ ის. ჭამე აქეთ რო დაგაგვიანდა. მიხო გინეცვალე, აი ესე ყოფა გოგო, ამხელა კაცსა. საღამოზე გინეცვალე, მე შენა წვნიანს გაგიმზადებ. ხო მიირთმევთ? რა უყო რაღაცა შია საქმე და ვერ ავხვდები. მიდი დაურეკე ბალღსა ერთი გამაგონე უნდა ვაგინო მაგასა. მე გამორთული აქ თორე მეც კი ვაგინებდი ეხლა და რა ვქნა. ხო და გადამიჩა გინებას. მირცვი, აბა მირცვი კარგათა, მიდი. ოი დამტკბარია ეს რაღაცა შია საქმე გეუბნები. მე გენაცვალეთ თქვენა. არიოლი თუ რეშკა? რეშკა. გაგედო? ე შეკეთილძალო. დავიღალე ბიჭო, დავიღალე დედა აფეთქებული ესა ბიჭო. მაგრამ სამაგიეროდ არა, საღამოთი კაი ხასიათზე ვიქნებ. მე ახლაც კაი ხასიათზე ვარ რა. ვერ დაინახე მთელი დღე ვირ იტაჭკით როგორ ვატარე ხალხი საარჩევნო უბანზე და. კი ატარე ბიჭო, მაგრამ მთავარია ხმას ვინც მისცემენ, გაიგე? თორე ხმები რო დაითვლება არა, კარგ ხასიათზე მერე უნდა ვიყოთ. მაიცა ბიჭო, ჩვენი საქმე არის რომ საარჩევნოდ ხალხი მივიყვანოთ, თორე ხმას ვის მისცემენ, ეგ რა ჩემი საქმეა რა. ბეცო, მავის საქმეა ჰა? მიხო რომ აიგებს ჩვენც გვეშველება. გვეშველება არა ისა. რა იცი შენა? მე რა ეგრე თქვა რომ მოვიგებ თქვენც გეშველებათო და. პოლიტიკა არა, ბინძური საქმეა. ხო, ბებია შენი სამ რა, აი, ბოსლიდანა ნეხვის ძიდილი ტაჭკითა კარგი საქმეა და პოლიტიკა კიდე ბინძური. ფუ, შენი გაუნათლებელი კარგი შენი. კარგი, ჰა, აი დაუშვათ დაგვიძახა მიხომა თავის თანაგამგეობაში, გვითხრა რომ აქ უნდა იმუშაოთ თქვენაო. ხო, აი საროჭკა გაქვს რო? საროჭკა? ხო. მაქვს. ორი, ერთი მწვანე და მეორე კიდე ისა, აი ბოზი რო აწერია, რო არ ვიცმე. აი, ბოზი კი არა, ბოსი აწერია, შეუტვინო შენა. თან ეგ ბიჭო, საროჭკა კი არა, ის არის მაიკა. რა მნიშვნელობა აქვს რა? მნიშვნელობა როგორ არა აქვს ბიჭო, საროჭკა უნდა ჩაიცვა გამგეობაში რო შეხვალ. კი, ბადი რა. ბიჭებო გაუმარჯოს. როგორ ხართ ძმებო? ეხლა გავხდით ძმები არა? ბიჭო, რას უშვება პოლიტიკა ხალხს, აი შეხედე. ბიჭო, პირველად სახლიდან რო გაგდებენ, სად მიდიხარ? სადა? ძმასთანა. ხო და წამოვედი თედოიგანა. მოვედი თქვენთანა. მოდი რა თავი დაგვანებე რა. რაღაც ახალი ჩათვალხობა გექნება შენ ჩაფიქრებული. მე არ ვიცი. მე შენთან ჯდომას არ ვაპირებ. დალევას კიდე მით უმეტესა. ბიჭო, მართლა გეუბნები მეთქი კაცო. არ დამიფასა ამ თედომა გაიგე? ხო ავდექი და წამოვედი. ვატყუებს ისევ არა? მაშ რას აკეთებს ბიჭო? ესა მოცლილია საქმე არ აქვს, ჩვენ კიდე სამსახური გვაქვს. საქმე გვაქვს. წამოვანებე თავი ამას. აი აი, აფსუს კოლა, აფსუს. როგორ მარტო დავრჩი მაგიდე თავატირე მეფე ვირივითა, კი არა და მეფე ლირივითა თუ როგორ. რავი მაგი დედა მაგისი. ნეინახე რა. ბუზიც აღარ მეკალება კაცო, ვა! რა რა. რა, ადი წავედით ეხლა მივიღოთ არჩევნებში მონაწილეობა, შემოვხაზოთ და მერე მივხედოთ საქმეებსა. დედა, ერთად არ წავიდეთ არჩევნებზე? აი მე თედოსთან ერთად წამოვალ. ნეტა ერთი ამაი რას ეკითხები ეხლა? სად არის? სად? ადრე მივიდა არა? მაგას არ გონია ადრე რომ მივა მაიგებს. მიდი ჩაი შენა გეემზადე. ნუ ეხლავე. არსადაც არ წასულა შვილო. აი აქ მოვა ეხლავე. რა მინდა აქ რომ მოვიდეს ეხლა დამითარსო, სარა გზა, სულაც არ ამჭირდება აქ რომ მოვიდეს. მოიდეს. ეგე არ ამბობდი? გილოცავ. მოიდა. რას მილოცავე დამთარსე დილიდანა? მართლა მაგარი კონკურენტი ყოფილხარ ძმაო. ხელი კი ჩამოგართვე, მაგრამ რას მილოცავ აბა კარგად ჩამოყალიბედი? გამარჯვება გილოცავ კაცო, წარმატებები გისურვებ. მე კაიფევით არა. მაილაპარაკე. შენ საიდან იცი რომ გავიმარჯვე? არა ბიჭო, რა ეგ კაიფები? ეგე გოგია ვნახე და იმან მითხრა. მარო! გოგო! ამათმა სულ ყველამ გააფრინეთ ერთდროულათა, ჰა? მე, კარგი, კაცო, რეფს აი მოდიალობთ, რა არის, კაცო? ამ სახლში მართლა აღარავინ დარჩა ნორმალური, რა არის, კაცო? სანამ თქვენ ჭკუიდან გადამიყვან, წავალ საქმე ეს მივხედავ. შეიძლება გავიარო? იბრძანე. იშე ჩემი გადაგრეულები ესენი, აი თქვენი თარ. მიხო, მე ხო ნორმალური ვარ, კაცო, დამელოდე. მე ერთი რა ჯემპრი ჩაგიცვია ერთი, ჩამო ჰა? რა მოიდა აქ ღვეზელივით. მიდი ჰა? იგე არა ჯერა და ერთი ამ ჩემ ფეხები, მე რა კარგი, შვილო, კარგი. გაემზადე და წავიდეთ. და აზრი თუ მაინც უნდა წავაგო, რით ვინ წამოვიდე? თუ არა და თუ მაინც ვაგებ მიხოე ხო არ მივცე ხმა, ჰა? კარგი, შვილო, რას მეუბნები? რა ვიცი. ხო, შენ შენ საქმეს უნდა მიაწვე. რა იცი, იქნება ცდება გოგია. ერთხელ და ორჯერ შემცდარაა, შვილო. აბა მე რა ვიცი. მაინც და მაინც ეხლა რო არ შეცდეი? ვაი თუ და შეცდა. ვაი მე შენ ნუ გეშინიან შვილო. დაუშვათ და ვერ გაიმარჯვე არა? მაშინ აი საგარეჯოში ფერმა როა ქათმებისა ხო იცი? იქა ჩემი კლასელი მუშაობს და იქ დაგაწყებინებ მუშაობასა. შენ არ იდარდო შვილო. აი ეხლავე ავდგეთ მეც ჩავიცმებ და წავიდეთ. კარგი ხო, მიდი. როგორ ხარ თედო ეთერადეი? მიდიხართ არჩევნებზე? მივდივართ მას რა შავშვრებით. შენ რა არ მოდიხარ? დამელოდეთ, წამოვალ ეხლავე მეცა. მოდი იდი რა კოლავ. რო სახელი და გვარივით მეძახით კაცო, მაგიდი ისა ვერ გავიგე რა. მეტის ღირსიცა ხარ და იმიტომ. რაღაცა რეკავს, დავიჯერ რომ მოიგე და მე რეკავე. ჰა, აი იგი არა ისა. ეთო ერეკავს ეგ მწვანე დააჭირე. მწვანე რომელია შენ ჩემისა შენა? წითელი არა და მეორე. ესა? ხო. აჰა. რა კაი ხაჭაპურს აკეთებენ ახლა. გვემრიელია მაგიდე დავაზიანე. კი არ მიყვარს, მაგრამ რაღაცნაირად მიყვარს, ხო იცი? მობრძანი გინაცვალი. მიდი აბა შაეტევი მე მგონი ღირად ჩადი. ხო. მაიტა კაცო, მაიტა სად გავარდი? რა კეთ უნდა? გაუმარჯოს მიხო. რა არჩევნით მიდიხართ არჩევნებზე? დიახაც მივდივართ. ვის აძლევთ ხმასა? მოდი იდი რა იყო ბიჭო, როგორ გამარჯვებასავით მეუბნები კაცო? ის მაინც მითხრა, იგებ დღესა. ნეტე შენი რა საქმეა ეგა. კაი ხო. წარმატებები. წარმატებები. წარმატებები თორე ძალიან გიხარია შენა ჩემი წარმატება. გთხოვთ დიაცო. დედაკაცო მეთქი ხე სამარცხვინია. როგორ ანგელოზივით მეზობლები დავკარგე ამ არჩევნების დედა რო ვატირე რა. გემრიელია მაგ დედა ვატირე. ნეტადაც უშვებიან ამაში. ო. როგორ ხარ თედო ეთერადეი? მიდიხართ არჩევნებზე? მივდივართ მას რა შავშვრებით. შენ რა არ მოდიხარ? დამელოდეთ, წამოვალ ეხლავე მეცა. მოდი იდი რა კოლავ. რო სახელი და გვარივით მეძახით კაცო მაგიდი. ისა ვერ გავიგე რა. მეტის ღირსიცა ხარ და იმიტომ. აი ხო, წარმატებები. წადი შენ. ძალიან უხარია ეხლა ჩემი. წავიდეთ შვილო, წავიდეთ. მეტის ღირსი ვარ რა, მეტის ღირსი ვარ, მოვიმდურე ხალხი კაცო რა. ფისო, მოდი შენ მაინც იყავი კაცო ჩემკენა, შენ მაინც მოგიმადლიერო. რა ბიჭო. ტყუილად ჩაყურე ბიჭო ეგე მაგარი. 8 საათამდე ეგზიტ პოლები მაინც არ იქნება. შენ დამაცა ერთი. მიხო. გეჭამა ჯო რამე. ა თქვენ არ მოგშივდათ? რასო, ქალო? ეხლა როგორ უნდა შევჭამო საჭმელი? ჰა? რო მოიგებ არჩევნებს და მერე იცოცხლე. შენ თუ ძალიან აქშია შენ აჭამე. იო, აბა როგორ გადამივალ უკ მაგაში, აგეთ ან ეთოც არ გამოჩენილა ჯერ. რასო, ქალო? სანამ ეთო გამოჩნდება შენ თუ არ აჭამე შეიძლება როგორ წკეპლა ეგეთი გამიხდე შენა. ანუ რას ითარსებ ეხლა? ჯერ არ გამოჩნდება, რა გინდა მაგით რო თქვა, ჰა? დიდა შენ. რაღაცა რეკავს, დავიჯერ რომ მოიგე და მე რეკავენ, ჰა? აი იგი არა ისა. ეთო ერეკავს ეგ მწვანე დააჭირე. მწვანე რომელია შენ ჩემისა შენა? წითელი არა და მეორე. ესა? ხო. აჰა. ვინმე? სადა ხარ შენ დასამიწებელო შენა? კარგი, ქალო, შენ არა თქვი მალღი რო დარეკავს, ჭამა უნდა დავიწყო. მიდი ჭამე ეხლა. რა უნდა მაგასა გამაიწია კეთ, რა უნდა მაგ ჩემ წას მანდა ეხლა თქვი? ვინ ჩემისას? ეგ მანდა გოგიტასა. ხო, კლასის ქეიფი გვაქვს აი 10 წლის თავი ხო და მთელი კლასი ვქეიფობთ თელავში ვართ. მემრე არ უნდა სხვა? ან ტელეფონს რატო არ იღებ, ხო? გაბრაზებული ვიყავი გუშინ. და დღე? დღეს კიდე არა მცალია. ხო მშვიდობა გაქვს ბებო გენაცვალო შენა. კი, ბებო მშვიდობა, კლასი ვქეიფობთ და აქ დავრჩებით ამაღამ თელავში სასტუმროში. რას ამბობ შვილო, სასტუმროში რა გინდა ტრაილერის შოფრები ხო არა ხართ? მე შენ რაღა გინდა რა ქენით აბა რომელმა მოიგო არჩევნები? არა, შედეგები ჯერ არა ყოფილა. შენ რა ექენი შენ საქმე? და მე რა უნდა მექნა? როგორ თუ რა უნდა გექნა ამოდინა ჰანი ჩუმა თავარ აქ კაცო. უნდა მისულიყავი და შემოგეხაზა მამილო შენი. ან ბიძა შენი? ბიძა მისი არა ისე კიდე. ვიყავი მამი და მოგეცი ხმა. დაიცა. ნაღდათ მე მამეცი ხმა. კი, მამა, მეცა და მთელმა კლასმა. ეგენაცალე. მე დედა მოგიკვდეს შვილო შენ. დარჩი მანდა ეთო, დარჩი და კაი დრო გაატარე ამაღამაც მანდა. მამაი გოგო. იმე, ამან ოღონდ თავისი გაინაღდოს და ბალღი კი არა დარდე. ეს ე, მანდ ვინ არის კიდე შვილო? რა ვიცი, მთელი კლასი აქა ვართ. ეთო და ერთი კარგად გამახსენე, ხო, ეგ გოგიტა ჩემი კლასელი იყო, არა? ეხლა აბა თქვენ სიმართლე. მე ეხლა ნერვებს ნუ მომიშლით რა, კაი არა მცალია მოკლედ და ხვალეც არ მოვალ, აბა კარგად იყავით. კარგად. შობელ ძაღლო შენ. რა რთული ბავშვი არის, ო, რა რთული არის. ნეტა ვისა გაქვს? რა ვიცი, აბა მე მარტივად გავზარდე და შენ გაართულე ეტყობა. მე გავართული არა? ეგა მართალია. ოჰო, და ნოტარიუსა ქალბატონმა. ვა კაცო, როგორ მარტო დამტოვა ყველამ, მაგიდე დავატირე. რამე სევდიანი მაინც ვიცოდე სიმღერა წავიმღერებდი. ბოის, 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 საბრინა ბრასტი. არა, ეს არ არის ბიჭო სევდიანი. დავრჩი მარტო მეფე ლილივითა. ლირი ყველასგან მიტოვებული. მეფე ვარ, მაგრამ ჩემ არ კინაღამ მოვაგებინე მარტო თედო საარჩევნები ბიჭო. ხალხი შეკრებადე მეზარა თორემა მოგებული არა მქონდა, მაგრამ ჩემ ფეხები მქონდა. მეფე ვარ, მაგრამ ჩემ ვარ, მაგიდე. რა გავაკეთო ახლა? ასე მარტო გავზივარ უქმუნო ზიას კაფეში და ვსვამ. ბიჭო. ნეტა ემ ზია მართლა უქმუნოა თუ ქმარი ყავს, ჰა? ზია! ზია! ესეც არ მაგუნებს ამის კარგი. რა გავაკეთო კაცო, რა გავაკეთო? გაგიმარჯო სკოლა. რო ყველამ მიგატოვა მაგიდე დავატირე. ვითომ ეგეთ ჩათლახი ვარ კაცო. არა, ჩათლახი ვარ, როგორ არა ვარ, მაგრამ საყვარელი ჩათლახი ვარ. ო. გამიმარჯვეს აბა კარგად ვებო. ნუ ინერვიულობ მე ხო? უეჭველი მოიგებ. არაფერსაც არა ვნერვიულობ მე. მე მგონი შენ უფრო ნერვიულობ ჩემზე მეტ. მე ისევ ნერვიულობ, რომ გეგონება ქვეყნი ბედი წყდებოდე რა. შენ მე მგონი ვერა ხარ კარგათა. მავისი ბედი წყდება, ქარო ქვეყნი ბედი წყდება აქ. მე ხო სულ დამავიწყდა ეგ კიდე რა. ნუ ნერვიულობ მიხო. აშკარად ჩვენ გაგამარჯვებინეთ შენა. თქვენ რა გამამარჯვებინეთ, ერთი ვერ გავიგე. უიმე თედომ არ მაინდომა შვილო და შენ დაგითმო. ჰეი, არავის დათმობა არ მჭირდება. მე ძალიან მყარად თავდგივარ აი ეგ. დედი, გაჩერდი რა, გაჩერდი. მიხო არის გამარჯვებული და მორჩა. აგებულა შედეგები. მოიდა მე მგონი ბიჭო. რას წავკრათ ითი, ე? აჰა, ეგ არის. გილოცავ ძმაო, გამარჯვებული ხარ. აბა კიდე ვიტყვით, რომ გოგია ეგრეო, აი გოგიამა ყველაფერი იცის. აი მე, დაიცა კაცო. აი ეხა მიხო იწერია? აი მე არა მჯერა კაცო, ლამისერი გოლი გამისკდეს. ღირსეული კონკურენცია იყო. წარმატებები ძმაო. აჰა, აი ჩემ. ვაიმე, გილოცავ მიხო. გილოცავ მიხო გენაცვალე. ვაიმე, გილოცავ მიხო, გილოცავ გენაცვალე, ვაიმე, რა გამოდის მიხო, რომ ეხლა კახეთის მასშტაბით პირველი ლედი ვარ რა უკვე? ვაიმე. მე წარმატებები ძმაო. აბა, შენ იცი ეხლა. წაველი მე. ცოტა ძილიმე მე. თუ ეგრე გეწყინებოდა, მაშინა ეგეთმო შვილო თედოს თვინა. ეძინება მეთქი, ეგ არის და ეგა. აბა ცოტა ხო არ აჟუინებს. რა საქციელი იყო ეხლა ეგ? გადამეტებულმა ნერვიულობამ იცის ეგა კაცო, ეხლა რაღაცნაირად უცებ ერთნაირად მოეშვა და ეძინება. ეტყობა გადაიღალა. სიდედრი ენაცვალოს. რა, რაღაცა აი ცუდად აჟღერს ეს სიტყვა. სიდედრი ენაცვალოს. შენა შვილო, შენ არ გადაიღალე დედა გენაცვალოს, ა? გადავიღალე, მე არ გადავიღალე. ეგე მაგით ვინ არ მიყვარს პოლიტიკა, ეგე მაიგებ თუ წააგებ, მაინც უნდა გადაიღალო. მაიტა მაჭამეთ ეხლა რამე კაცო, მოვკვდი მშიერი რა. იმან რო დაიძინა. დაიძინა და დაიძინა, ამ ჩემ ფეხებს თუ დაიძინა, მაჭამეთ თუ უნდა მაჭამოთ რაღაცა ის განსწყვეტინე რაღაცა რა. კი, გაამზადე შვილო, მიდი, მიდი. ხო. ნუ, სად წავიდა ეს კაცი ესე ადრიანა, ნუ? სულ დამავიწყდა. ძნელია დეპუტატი ცოლობა. მაგრამ უცნაური ის არის, კაცო, რომ ჯერ არ დაუმტკიცებიათ და ეს ადრიანაც სად გავარდა? დავიჯერ რომ უკვე შეუდგა მუშაობა აი. პრინციპში, როცა დეპუტატი ხარ, შენ ქვეყანაი 24 საათი უნდა ემსახურო. ყოჩაღ, ჩემო პატრიოტო, ყოჩაღ. გასწორდი მარო ეხლა მხრებში და იამაყე ქმრით. ესა ამას არ დაჭირდება, სანამდე ახალ ცოლს არ მაიყვანს. უიმე, გენაცვალე შენა შვილო. როგორი დაღლილია ქვეყანაზე ფიქრითა და როგორ შეეძინა იგი, შენ კი გენაცვალოს დედა შენა. იძინე შვილო, იძინე. ვაიმე რამდენი ღამე გაათენე ქვეყანაზე დარდითა. აი ეხლა აი ეს გახვნეშებს კიდე ქვეყანაზე ფიქრი შვილო. იძინე დედა გენაცვალოს შენა. რა იყო ხალო? რა დამქოთხოთებთ? არა შვილო, გეფერები დედა გენაცვალოს შენა, გეფერები. გოგია ხო არ გამოჩენილა? არა, არ გამოჩენილა შვილო, არა. შენ იძინე გენაცვალე, იძინე. კარგი ხო? აქაც არ არის? დედა, მიხო სად არის ხო არ იცი? მე რა ვიცი? წეღანა ეგრე ჩაიქროლა. ახალგაზრდობის წლებივითა. სად მიიჩქარო და არ ვიცი. მე არ ვიცი კაცო, პირიც არ დაუბანია, თუმცა არც ადრე იკლავდა მაინც და მაინც თავსა. სად მიდიოდა არ ვიცი, ჰა? მე ჯერ არ დაუნიშნია თანამდებობაზე და აგე უკვე აღარ ამპასუხობს, ეს ვინ არის? აი ეგრე თავში ავარდნა უცბათა გაგონილა, ჰა? რა დექა ეგ შიშობენ ძაღლო შენ ია გინდა ერთი გამაგებინე რა იყო შენ დედა შენა ეს ერთი ჩამაწერინე და ეგ არის. აჰა. ეგ არის. გამარჯობათ ხალხო. რო მოხართ? ძალიან დიდი მადლობა ნდობისთვინა, ვინც ხმა მამეცით და ვინც არ მამეცით. ან და ვინც არ მამეცით, იმათ არა. ხო. ძალიან ბევრი ვიწვალე მე, აი ექამდე რომ მოსულიყავი, კარგი? იგი ეხლა მე არ მინდოდა ე დეპუტატობა და რა როგორც არის რა, საერთოდ არ მქონდა სურვილი, მაგრამ ეგ ამ დედა ჩემ ცოლი ძმას ბოდიშით ხალხო რა, ეხლა წამოვსდება ხოლმე. მაგი გამო გაიგე? ჰა? მოიგე. მაგრამ გულში რო ვფიქრობ, არ მინდა ძმაო. ძალიან ევხერი, ჰა? კიდევ მეორე ფას თავიდან არ მინდოდა მეთქი, მაგრამ მოხდა ეგრე და რაო. ხო და მოკლედ ბევრი ვიფიქრე და უნდა დავტოვე დეპუტატობა, კაცო. დაუბრუნებ აი თავის კაბინეტსა ბატონ დიმიტრასა. რა ეხლა მე მაგი იურისპრუდენციაში ვერ ვერკვევი, მე გამიგე, მაგრამ თუ გამოვა, გამოვა, თუ არ გამოვა და როგორც არის ეგრე იქნება, კაცო. მე შრომელი კაცი ვარ, გლეხი. მამა ჩემიც ეგრე იყო, პაპა ჩემიც ეგრე იყო, იმი მამა და იმი მამაც ეგრე იყო. ხო და მე ეხლა აქეთა რა საქმე მაქვს, კაცო? მოკლეთა, ჩემო ჯიგრებო, თუ ვინმეს მოგენატრეთ, გამამიარეთ სახლში ვარ სულ. ღვინო მაქვს ისევა. მე მენატრა მარ რო გაკეთებული საჭმელი და დილი და დედი გაირება ჩემ სიდედრეზე. მოკლედ ძალიან მიყვარხართ, აბა თქვენ იცით. აი დედასა როგორ მემენატრე. ამას არ კარგი ჰა. როგორ მიგატოვე ბიჭო? შენ კი გენაცვალე შენა. დაბრუნდები სოფელში და ყველაფერი მაგარად იქნება.